გავმარცხდით მეგობრებო, სამწუხაროდ წააგო ილიამ მეოთხე რაუნდში, მეხუთე რაუნდში აღარ გამოვიდა, თვითონ ალექსანდრემ გააჩერა ჩხუბი კუთხეში, იმხელა ზიანი ქონდა ილიას სახეზე მიღებული, თვალებიდან საერთოდ ძლივს იყურებოდა. საღოლ გეიჯის, რა ვიცი, სხვა რა ვთქვა, თავისი სუფთა გამოცდილებით აჯობა ილიას, გადაიტანა ილიას ეს მძიმე დარტყმები, მეორე რაუნდში თითქმის დააფინიშა ილიამ, მაგრამ გადაიტანა გეიჯიმ. ძალიან მაგრა ეჩხუბა, თვითონაც უმაგრეს დარტყმებს უტარებდა და ყველაზე მეტად აი გეიჯის აფერქათი რაც არის, ყველაზე მეტად გეიჯის აფერქათი მუშაობდა ილიას წინააღმდეგ, თავიდანაც მაგით დაუზიანა პირველად თვალი. მეორე რაუნდში რომ მიყვა ილია და ვერ დააფინიშა, აი მანდ დაიღალა ძალიან და მესამე რაუნდში უკვე დაღლილი გამოვიდა და მერე ნელ-ნელა აუკრიფა გეიჯი. საბოლოო ჯამში თვითონ ჩხუბი ძალიან მაგარი ჩხუბი იყო, მაგრამ დავმარცხდით რა. თუმცა არაფერი არ დასრულებულა, რა თქმა უნდა. ამ წაგებით დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრს ისწავლის ილია და ორმაგად უფრო განვითარებული და ორმაგად უფრო გაზრდილი დაბრუნდება.